când modi vas studiași David Javakhishvili tan batn David ai chven akhla chven ma maqurebelma itsis uqve tuntsa kidev ertkhel vitqvi da gavimeoreb rom ori mukhlit daadgina darqvela Strasburgis adamians uflebata sasamartlo mes aris sitsotskhlis uflebis darqvela da pasukhismgebloba daekisra mtlianat okupant rusets ak aseve saubaria 130000 euros gadaxtaze kompensatsiis sakhit magram qolaze mnishnelovani albat aris akhla აღსრულების ნაწილი, რაზეც ქალბატონ ჯულიეტაც საუბრობდა, ხო, ალბათ ყველას დიდი მოლოდინი არის ეს. Რა შეიძლება მოხდეს ამ მიმართულებით და რა მოლოდინი გაქვთ თქვენ, ანუ რა იქნება გაგრძელება ამ გადაწყვეტილების შემდეგ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დღეს აბსოლუტურად მართალს ვწანებთ, რომ უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება გამოვიდა ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ, რომელიც სრულიად სახელმწიფო ევროპის საკითხს შეეხება. შესაბამისად, ბუნებრივი ამ გადაწყვეტილების აღსრულებაც სახელმწიფო ევროპული მნიშვნელობის შედეგის მომცემი შეიძლება იყოს. იმისათვის, რომ უპასუხოთ ამ კითხვას, მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, თუ როგორ მოქმედებს თავად ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებების აღსრულების სისტემა. ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებების შესასრულება სავალდებულოა იმ ხელშემკრული მხარისათვის, რომლის მიმართაც გამოვიდა კონკრეტული გადაწყვეტილება. ამ შემთხვევაში რუსეთისთვის, ხო, აი აქ არის ზუსტად მთავარი კითხვა. უბრალოდ გამოწვევას წარმოადგენს დღეის მოცემულობით ის, რომ რუსეთი აღარ არის ევროსაბჭოს წევრი სახელმწიფო. შესაბამისად, ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილების აღმასრულებელ გოლს ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტს აღარ აქვს ის პირკეტები მის მიმართ, რასაც გამოიყენებდა სტანდარტულ შემთხვევებში. ამიტომ ერთგვარად არასტანდარტულ შემთხვევასთან გვაქვს საქმე და აღსრულების საკითხი ამ მხრივ თელრი გამოწვევებთან არის დაკავშირებული. თუმცა ეს არის ალბათ უფრო პოლიტიკური გადაწყვეტილება, ხო? აი პოლიტიკურად მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. ამ გადაწყვეტილებას მრავალ მხრივი ასპექტი აქვს. იმისთვის, რომ სრულად შევაფასოთ ის სამართლებრივი ღირებულება, რაც ამ გადაწყვეტილებამ მისცა ზოგადად საქართველოს და კონკრეტულ შემთხვევაში ის დარღვევები რა წარმოჩინდა, მნიშვნელოვანია გავაცნობიოთ, თუ რა კითხვებს უპასუხა სასამართლომ. სასამართლომ პირდაპირ გასცა პასუხი კითხვას, თუ ვინ არის პასუხისმგებელი, მათ შორის სეპარატისტული რეჟიმის კონკრეტული ხელფეითის ქმედებებთან დაკავშირებით. შესაბამისად, ბუნებრივია, როდესაც რუსეთის ფედერაციის ერთადერთი საერთაშორისო სამართლის სუბიექტი, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე პასუხისმგებელია საერთაშორისო სამართლებრივად, ეს არის რუსეთის ფედერაცია. ამან გამორიცხა ყოველგვარი გარკვეული დამოუკიდებლობის სწრაფო კონკრეტული სეპარატისტული რეგიონის და შესაბამისად ეს კონკრეტული გადაწყვეტილება მინიმუმ ამიტომ არის საინტერესო. რა შეეხება თავად გადაწყვეტილებას? ხო, ანუ რომ იქ სრულად კონტროლირებადია რუსეთის მიერ ოკუპანტია რუსეთი და სწორედ ის არის დამნაშავე ყველაფერი. აბსოლუტურად, მანამდე თუნდაც 2008 წლის საქმეთა მიმართებით, მათ შორის რუსეთის ეფექტიანი კონტროლის საკითხი დადგენილი მოცემულობა იყო. დღეს უკვე დაადგინდა მათ შორის კონკრეტული მოხელის მიერ განხორციელებული ქმედებასთან მიმართებით რუსეთის იურისდიქციული ბმა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ამ თვალსაზრისით. რაც შეეხება თავად შედეგს, კონკრეტული საკითხი აღარ არის მხოლოდ პოლიტიკური შეფასების საგანი, აქ მარტო რეზოლუციებს არ ვქვედავთ, აქ არის მნიშვნელოვანი საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილება. შესაბამისად, ნებისმიერ ასპარეზზე, როდესაც საქართველო ეცდება კონკრეტული პოზიციის ადვოკატირებას, მის პოზიციას ზურგ გაუყარებს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება და შესაბამისად უფრო ძლიერად იქნება სახელმწიფოს პოზიციები წარმოდგენილი. მათ შორის ჩვენ ვხედავთ, რომ აღნიშნული პრობლემა საოკუპაციო ხაზთან მიმართებით აქტუალურობას არ კარგავს. ჩვენ ყოველდღე აქვს გამოწვევები ამ მხრივ, მათ შორის კარგავთ ჩვენ მოქალაქეთა სიცოცხლეს და შესაბამისად ამ გადაწყვეტილებამ შეაფასა საოკუპაციო რეჟიმის ქმედებები საოკუპაციო ხაზთან მიმართებით. კი ბატონო, ბატონო დავით, ასევე მნიშვნელოვანია, როგორც თქვენ აღნიშნეთ და ჩვენ მამაყურებელმაც იცის, რომ რუსეთი ეს არის პრაქტიკულად ტერორისტულ სახელმწიფოდ შეფასებული სახელმწიფო, მათ შორის პუტინზე, როგორც ამ ტერორიზმის მთავარ შემოქმედზე გამოცხადებულია ძებნა, ის საერთაშორისო ძებნილად ითვლება. რუსეთი პრაქტიკულად გასულია ყველანაირ საერთაშორისო სივრციდან, მათ შორის საკანონმდებლო სივრციდან და აქაც ალბათ ნაკლებად უნდა ველოდოთ, რა თქმა უნდა, რომ რუსეთი რაიმე გადაწყვეტილება სტრასბურგის სასამართლოს მიერ გამოტანილს აღასრულებს. მაგრამ რა შეიძლება გააკეთოს ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლება? მე ვახცენე კიდევაც, რომ რაშიდ კანჯიოღლი, ვიცით ხომ, კონკრეტული სახელი და გვარი ერთი პიროვნების, ნუ იქ სხვებიც იყვნენ, მაგრამ ნუ რაშიდ კანჯიოღლი ცნობილია, ვინც ესროლა უშუალოდ გიგა 42-ას და ის
Otrozoriatat unașulistia și țarii și oanili magram, nismi marți raine samartlebrivic, medeba ce n-ar guina, hașho, am drum de sacartolos, heli suplebism hridan, ahla, șeidzleba, rame, bergetebi, anici, epses, gadați, odileba, sacartolos, heli supleba, strom, pro, medicina bigebi, gadait, ca să am cut hrid. Mă gasenut. Pirolicii, ahsanișna, erom, sacartolos, erom, ultoneze, ce în central, heli suplebism, irați ca horțile, de concretul ipiris, mirți, scris samartlebriv proces de aici. Ai, am gândit că trebuie să știm că este vrăjit când joc listând dacă avșire bătrceba. Ai, am tocat știm că mi măcmete bebis de nabije bis. Gândit că mă darai me berget bis am măcmete ba. Tu scop irabze ceiți leba. Rad că nu pe rusteți să dăne șaule. Dăd genii. Mișoane, dau toți centru. Meur Europol comandis meur muclesi. Tot scris suple bis dar. Bă, dar când dar ucos procesul aspect ce este materialul aspect. Bun scop scris masul concretul este așa că fost dacă unde barbașim opa pirma mucla. Adamiani, cum eu respectiv, am avut să aștept să dau cum de bară băși arsăgul. Ertom, argamoiți este anșa. Este rud argamoiți e bise. Elemente mai ceos ce am văzut am putut să bulu băși. Martal i-a că erti pieris mi martal este de un dat să bulu de gana ce mi dam gari. Tum să ce camuți e băt arsă martie. Pactie, ho. Ixe el băs coap ire bise prale bulu băt camoi cuțos. Da, amis mutxonis axrul e bise. Nați elși efectiani camuți e bise armatuș mutxonis. Și să zleu va ucoi. Mai ceos politicul aspareze ministra comitetis parglepși. Și să zlebeli. Sunt sairta și orice samartle privitare, bat revandel, maciori, ruset, federație, se rat, când pțanet. Igi, am sairta și orice samartle sistem, armuc, medepsim, de guara drut, zaldat, anebis, mecanismi, ihos, pevri. Dar am mecanismi, sigur, ruset, federație, este mort, maximul mecanism, gamuc, anebul, isi cu garit sculie, da, pact obriu, de Europa, sa sapcio, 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 Tunca, ertim nici nu au aspecte, rad arunda gamocces. Rusete, iar isa hrăzi. Ce arbicit, ra, rugur gamitardeva, mamavalși, da, sahem tipogi, de rugur sahertașor sunt samarte subiecte, isi alios pascus, da, es valde buleba, mansr cebam telic lebis gamalubaș, es arsadar crede. Vidri arahsrul. Vidri arahsrul deba, es mokmedeb sahertașor samarte sistemul. Ce arunda șahedot, amas mokle troit prisma și da, ase arsuna gamalubaș. Cu acus, nici nu au nici samarte, nici nu au nici gadeț pe tileba. Romulmați concretul politicului argumente, cu gam are samarte lebrui, moce mulobe bite, samarte lebrui. Precedente. Am asemănat pe băieții cu sahanții, pot așa ori si dava mem din area, ruset sacartul meu odhedava, te concretul sahmeze, mi-e bulgadat, spate leba, pirta pir, asa cu aspoz, telrig aspecte, de naciori, sigur, administrațiul, practic, istus, irtreti dama da sture belim, chice buleba i kneba. Am de ruset, mamă, trebuie să-i sahanții, pe vreo gadat, spate leba, pirta pir, mișnul obitați, poveb sa sa hoaz, radcom, da, compensații sa kice țari sau bari, vreau, compensația, naciori, sigur, gam sa de blu sa ogea, istus, au meu țalian. Mă întreb dacă se poate face asta.